სტაჟზე მუშაობ და კახალო საპერიძე. მადლობთ. კი, ალბათ ყველა ხედავს ამე პირიქით ჩემ ბიჭებთან საპრეტენზიო არაფერი არ გამაჩნია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ისე რომ ჩვენ გუნჩი კიდე მოგვეყანა ფეხბურთელები. ამიტომ ფაქტი სახეზია 4-მა კაცმა, 5-მა კაცმა ითამაშა მეექვსე თამაში შეუცვლელად. ეს ფუძალში პრაქტიკულად წარმოუდგენელი რამე. ასე რომ მე ვაფრთხილებდი ხელმძღვანელობას, ეხაც იგივე აზრზე ვარ, რომ ძალიან გაგვიჭირდება სეზონის პროცესში, იმიტომ რომ რაც უფრო მორიგი და მორიგი ტური იქნება, მით უფრო გაგვიჭირდება, იმიტომ რა თქმა უნდა ეს დაგრძელება უფრო მოდის და მოდის. ასე რომ ფუძალში შეუცვლელად თამაში, ექვსი თამაში, ეს არის წარმოუდგენელი. ა სატურნოში რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი თავიდანვე ვიძახთი, ეხაც კიდევ იმაზრზე ვარ, რომ თუ თელი სულიდაგული არჩავდეთ, 4-ეულში მოხვდა და გაგვიჭირდება. ასე რომ დიდი იმედი მაქვს იმისში, რომ ჩვენი ერთი ტრავმირებული ფეხბურთელი უკვე შემდეგ ტურში დაგვემატება და აი ეს წვალებით იქნებ მივიდეთ 4-ეულში, ეს ჩვენთვის უკვე დამაკმაყოფილებელი იქნება. პირველ რიგში იმას ვიტყვით, რომ ძალიან ცოტანი ვართ, 4-5 კაცი ვართ, ვისაც ვიწევს დაახლოებით 40 წუთის თამაში და ფიზიკურად ვიღლებით. მეორე ტაიმში წინა თამაშზეც სამბურთიანი უპირატესობა გავანიავით, ეხაც ორბურთიანი უპირატესობა და ავის რაც შეგვიძლია ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ ფიზიკურად ძალები აღარ გრჩება ბოლო წუთებისთვის და სავარაუდოდ მაგიტო არ შემიძლია არ თქვა მეტოქი გუნდის მწვრთნელებზეც კარგად ხონდა დამუშავებული 5-4-ზე და თავის შანსები გამოიყენეს. პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ მოგეხსენებათ, როგორ დინამიური სპორტია ფუძალი და აქ 2-0-ს რო იგებს გუნდი, ანუ ბოლომდეა საჭირო ბრძოლა და ჩვენ ვიბრძოლეთ, არ მოვეშვით და მე ვიტყვი, რომ ეს თამაში იმსახურებდა ორივე გუნდი იმსახურებდა ფრეს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქულა, ვინაიდან ჩვენ ვიბრძვით პლეიოფში შესასვლელად და ჩემი აზრით ეს იქნება გარდამტეხი ჩვენი გუნდისთვის, უფრო მეტად ვირწმუნებთ ჩვენ თავში, იმიტომ რომ პირველი წელია ჩვენ დებიუტანტი გუნდი ვართ და ანუ ნელ-ნელა უმატებს და მინდა კიდე ხაზი გაუსვა ჩემპიონატს, რომელიც გამოირჩევა ამ წელს და ყველა გუნდი ისეთია, რომ აი არის ვისთან გახვა, ვისთან წააგებ, ვისთან მოიგებ და ამისთვის საერთოდ კეთდება, ანუ ფუძალისტვის რა, ეს ჩემპიონატი ამის წინაპირობაა.